სტავროპოლში ყოფნისას საშუალება მომეცა, რომ ქართული სათვისტომოს წევრებთან მქონოდა საუბარი. ვახტანგ ჯორბენაძე არის სტავროპოლის სათვისტომოს ხელმძღვანელი, ასევე ასაბ კავკასიონის ხელმძღვანელი, ქორეოგრაფი, აგრეთვე მრავალი მუსიკალური კონკურსის ორგანიზატორი. ძალიან კარგი ადამიანი, ისიც ვიწევდა ჩვენ მეგზურობას, აი სადაც დავდიოდით და გვეხმარებოდა. დიდი მადლობა ვახტანგს ამისათვის და ვახტანგს აქვს იქ ვახტანგის ორგანიზებით ხდება ის, რომ ძალიან დიდი ქართული საქმე კეთდება. ანუ აქვს ქართული ცეკვის ანსამბლი კავკასიონი, რომელიც არის მრავალი კონკურსის გამარჯვებული, ტარდება გეორგიადები, რომელშიც აი ასევე ჭიდაობა და სხვადასხვა საბრძოლო ორთაბრძოლები და სპორტის სახეობები იმართება. აქვს წერა, აქვს ენის შემსწავლელი კურსები ქართველი ბავშვებისათვის, ვინც რუსული იცის უკეთ და ქართულს ვერ ფლობს. და აი ხა მინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც ასახავს, როგორ ეუფლებიან ჩვენი ბავშვები რუსეთში ქართულ ენას, როგორ სწავლობენ ცეკვას. ეხა კარგად მოგეხსენებათ, არდადეგები დაიწყო და ბევრი ბავშვი ვერ მოხვდა იმ კამერის ობიექტივში, მაგალითად ენის შესწავლის მიმართულებით, რადგან ჩვენ ისე დროს ჩავედით, ჯერ დასვენების დღე იყო, მერე კიდე ნუ ეს არდადეგებიც დაიწყო. ამიტომ შევკრიბეთ რამდენიმე პატარა ბავშვი, რომელიც აი განახოთ, როგორ სწავლობენ, სასწავლობენ ენას და ქართულ ცეკვას. ყოფები სტავროპოლის სპორტისა და კულტურის სასახლეში, სადაც ქართველი ბავშვები გადიან სწავლებას ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ცეკვაში. და დღეს ახლა კარგად მოგეხსენებათ, არის უკვე ივნისი, ზოგიერთი უკვე არდადეგებზია წასული, მაგრამ შემორჩა ბავშვები, რომლებსაც ქართულ ენაში ამზადებენ. და მე მინდა, რომ ეხა ჩვენ შევიდეთ იმ ოთახში, სადაც მათ ამზადებს ქართველი პედაგოგი და ის ქართული სული, რომელიც არის აქ, ყველაფერი თქვენი თვალით ნახოთ და გადმოცეთ. მოგესალმებით ბავშვებო, გამარჯობათ, გამარჯობათ ბავშვებო, როგორ ახართ? როგორ ახართ? როგორ უპასუხოთ? როგორ ახართ? კარგად. კარგად. ეგაი ბავშვი, თქვენ დავწერთ, თქვენ ქართულ ენაში ამზადებთ ბავშვებს, ხო? და მინდა რომ აი გითხრათ, აი რამდენი ბავშვი ყავთ და რაში ამზადებთ უშუალოდ და როგორ ხდება? ჩვენ გვყავს 2-3 ჯგუფი, აგრეთვე არის ჩვენთან ინდივიდუალური მესადინოებები, ნებისმიერი ასაკის მოდიან 3-დან 25 წლამდე, 30 წლამდე, ვის როგორ სურვილი აქვს. ბავშვები ძირითადად ყავს აქაური მცხოვრებლი ქართველები, ზოგი არის დედით რუსი, მაგრამ ძალიან ინტერესი აქვს, რომ ისწავლონ ჩვენი ქართული ენა. მშობლებიც დადიან, მშობლებიც სწავლობენ ბავშვებთან ერთად. Ну, сурული აქვს, რომ ისაუბრონ მშობლიურ ენაზე, უყვართ თავიანთი სამშობლო, საქართველო. ცდილობენ, რომ ყოველ წელს წავიდნენ საქართველოში და რა ვიცი, ჩვენ შეძლებს დაგვარათ ყველანაირად. და რამდენი ბავშვი ყავთ? აი ხა პატარები რამდენი არის? პატარები ხა ზუსტად რო გითხრა, სადღაც 14-მდე პატარები 14-მდე არიან, კი. ბავშვებო, მაინტერესებს, დიდი ხანია ემზადებით ქართულში? კი. ბავშვებო, რა დავალება გაქვთ? აბა ეხა რა საკეთებთ? აბა მითხარით და მითხარი. ასოდ დედამ და დიდი დოდომ, დედა და უტომ, დედა და დამ, ეს დედა, ის დამ, ხე დიდია. კოჩა, კოჩა, ბავშვებო, ძალიან კარგია. აბა ანა, შენ დაგვიკითხავ რაღაცას? ანა, ასო ბ. ბურთი, ბაბო, ბებია, ბესო, ბუდა, რუ, ორი,
საკმარისი ხელავენ ბავშვები, მაგრამ ეს გასაგებია, ხა ნუ ცოტა ნერვიულობენ, კაი ბავშვები არიან და იმედია რომ მალე ქართულს დაეუფლებიან, როგორც საჭირო არის. ქალბატონო მარიკა, ხა ეს ბავშვები მეცადინეობენ ქართულში და აი სულ რამდენი ბავშვი არის თქვენ აი ჯგუფში? Კიდაც პატარები, კიდაც მოზარდები, სულ რამდენი იქნება? 20. Да, картули в хофлометре ариан, Ставрополში, рато, ариан, седаклебоба, имац майциан, да, арчирдеба, ту. Ки, ки. А, винсац, сакс, проблема енаши? Хо, дидитата, да, сети патара бавшеби, имитор, дидебма, мозилебма, уке ициан, зоги кидеза са картулуши дабрунда. Ага. Каму ицвали, ско сацхоробели адгили, да, дадиан упрометат бавшеби. Патара бавшеби, мозардеби. Есени, ацхоробен. Куэлла ацхоробен, маграм картулеби. Арматебები არის უკვე უფლებიან. კი, როგორ არა, ჩვენი მოსავლეები თბილისში სწავლობენ, მუშაობენ კიდევაც, იმიტომ რომ ისწავლეს ქართული და გააგრძელეს თბილისში ცხოვრება. ბევრი ამ ინტერესით მოდის, რომ ისწავლონ ენა, რომ შემდგომში საქართველოში დაბრუნდნენ. Წარმატებებს გისურვებთ ბავშვებო და წისვლას. შილაემ უსფეხ. მადლობა, დიდი მადლობა ბიჩენკა, როგორ უპასუხოთ? მადლობა. Ჩვენ ახლა ვიმყოფები ძირფასო ტელემაყურებლებო ცეკვის ასაბ კავკასიონის ოფი დარბაში, სადაც მიმდინარეობს რეპეტიციები და ჩვენთან ერთად არის სტუმრად ქართული სათვისტომოს ხელმძღვანელი სტავროპოლში, ბატონი ვახო ჯორბედაძე, რომელიც ქართული სულის, ქართული ფესვების ფუძემდებელი არის ამ კუთხეში და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს. აი ამ ცეკვის ასაფსაც ის ხელმძღვანელობს ფაქტობრივად, აკეთებს უამრავ საქმეს ქართული სიმღერის, ქართული ცეკვის პოპულარიზაციისთვის, ბევრი ანსამბლი ჩამოყავს აქ სტავროპოლში და ჩემს უკან არის პრიზები, რომელიც გადაეცა ამ ასაფს იმ შესანიშნავი შესრულებისთვის ქართული ცეკვებისა რუსეთში. ძირითადად რუსეთში ეს ასამბლი ფუნქციონირებს. ასევე ვახო არის ის კაცი, რომელიც ქართველებს ეხმარება აქ ამ ჩილო ეთ კავკასიის მხარეში და ფაქტობრივად პატარა საქართველო შეიქმნა. რა სიტყვით ვახო, აი თქვენი მოღვაწეობის შესახებ, სათვისტომოს საქმიანობის შესახებ და მე ასაბზეც დაწრულებით ვისაუბროთ. გამარჯობა ეროვნულ მიგოლოს, მოგესალმებით. ჩვენ ანსამს სახელწოდება კავკასიონი. ახლახანს ხორეგრია საბჭო საქართველოს მოგვანიჭა სახალხო წოდება. თვითონ ქალაქ სტავროპოლში ქართველები იმდენად ბევრი არ ვართ, მაგრამ ისა რომ ქართული ხელოვნება და თვითონ საქართველოს მოყვარულები ბევრი არიან, სხვადასხვა ეროვნების ხალხი, ვინც იცნობს ქართულ კულტურას, როგორც ანსამ კავკასიონის შემადგენლობა მრავალ ეროვნებისა, მრავალფეროვანია ჩვენი ანსამბლი. Да, თვითონ ქალაქში ჩვენ სხვა ანსამბლებიც ყავს, რომელთაც რეპერტუარში 80% ქართული ცეკვებია. ეს ქართული ცეკვები დიდი პოპულარიზაცია, დიდი მოწონებითა რუსეთში. ეს პრიზები თქვენი არის ყველა მოპოვებული, ეს არის. სხვა პრიზები ჩვენ რამოდენიმე დაგვა. ეს სიმღერის ანსამბლიც არის, ხო, აქ აქვს რა? სიმღერის ანსამბლი აქვს, მომღერლები ვიყავთ. А, მომღერლები, ხო. და რა მაინტერესებს, აი სათვისტომოს საქმიანობის შესახებ უშუალოდ რო გითხრათ, დაწრულები ცოტა ისე ფართოდ. სათვისტომოს საქმიანობაში უფრო აღინიშნება ქალაქის დღე, დენკრაია, ოქის რაიდა სათვისტომო აქტიურად მოღვაწეობთ, აქტიურად ჩვენ ქართველებს ვეხმარებით და არა მარტო ქართველებს, წარმოშობით საქართველოდან არიან, თოგინდიკოს უფლებების დაცვა, სათანადოდ უჩინებ ჩვენ კულტურას. მარტო ქორეოგრაფიას კი არა, აგრეთვე ქალაქის გამოფენებზე ქართულ ორნამენტებს, ქართულ ინსტრუმენტებს და სამზარეულოს. თვითონ ქალაქში ვსვავთ და ქალაქის ხელმძღვანელობასთან მარტო კავშირები გქონთ, ხო? დიახ, მე რამდენადაც ვიდი დიასპორამ თქვენ დაგეხმარათ ამ რაღაცა საქართველოს ხელმძღვანელობამაც, ანუ დაგეხმართ ამ ფორმების შეძენაში, ხო, რაღაცა კუთხით ტენდერში თუ რა. დიახ, ახლა ხანს გრანტები გავწეროთ და
გადებითი პასუხი მოგცეს. ნუ ქართული ფორმებით უზრაყოფილი. დიდი ხანი არ არის, ხო ეს ერთი წელია ჩამოყალიბდა თქვენი სათვისტო. თუ უფრო დიდი. მე როგორც დიასპორის ხელმძღვანელი 5 წელია. აა 5 წელია. მაგრამ ოფიციალურად გატარდით რეგისტრაცია? 5 წელია? აა გასაგები. და აი რა სიტყვით ახლა, როგორც ვატყო ბავშვები ძალიან მონდომებულები არიან. კიდე გარდა ამისა, აი რა რითი არიან დაკავებულები? ხა ჩვენ ვიყავით კიდე იქ ქართული ერის შესწავლის კურსებიც არის, ხო? ქართული ნასწავლობენ. აა მონგოლებს ყავს, რომელიც ქალაქის დასასწავლზე ქართულად ღერია. და ამის გარდა ჩვენი ანსამბლი ყოველ წელს მარტო კოვიდის დროს არ ვიყავ ჩასული, რომ ყოველ წელს ზაფხულში ისი ჩავდივართ ქობულეთში, ურეკში, საქართველოს ფესტივალ კონკურსები. ვერამდენად ვიცი თქვენ ქართველ მომღერლებსაც ეხმარებით აქ კონცერტების გამართვაში, რაღაც საპროდიუსერო საქმიანობასაც ეწევით და ეს უნდა იცოდეს ალბათ, რომ ვისაც სურს, რომ აქ ჩრდილოეთ კავკასიაში, მარტო სტავროპოლში კი არა, სხვა ქალაქებში, სამხრეთ ჩრდილოეთ კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაშიც, ანუ მთლიანად თქვენ იღებთ თქვენ მე მოღვაწეობ როგორც ორგანიზატორი, კონცერტებს ვიტარებ სახელობებს და ხშირად რომ როგორც ქართული ვარ, ხშირად მიწევს ქართული მომღერლების და ქართული საცხოვრო ჯგუფების კონცერტების ორგანიზება გაუწია. უკვე რამოდენიმე წელი უკვე ვაწერია, რაც ამ საქმეში ვარ და როგორც საქართველოდან საცხოვრო ანსამბლები, სახელმწიფო ანსამბლები იყო ჩამოსული სამხრეთ რუსეთში რამოდენიმე ქალაქში გაუწია ორგანიზება და ამის გარდა ჩვენ მხარეს თუ ჩამოდის თუმცა სხვა ორგანიზატორი იყოს და თუ ჩამოდის ქართული ჯგუფია, ქართული მომღერალია, ყოველთვის მონაწილეობთ აქტიურად, იმიტომ რომ სამხრეთ რუსეთში ვართ ქართული დიასპორის თავმჯდომარეები აქტიურები და ყოველთვის სათანადო ხარდაჭერას უჭერთ, როცა საქართველოდან თუ ჩამოდის მომღერალი ან ქართული ეროვნების ვინც რუსეთშია, ყველანაირად რო გაუწიოთ ხარდაჭერა და ასე საქმეა. წარმატებებს გისურვებ ჩემო ბახო და ერთმა უნალოს თქვენი ქართველები საქართველოს, იმიტომ რომ თქვენ აკეთებთ იმას, რომ ქართული საქმე იყოს ახლა, ქართული სული იყოს, ქართული ფესვები იყოს და მე მინდა წარმატებებს თქვენი მეუღლეც გეხმარება, თუ ისი ჩართულია ამ დიდ საქმეში, მთელი ოჯახი ჩართული ხართ შვილიც და გამრავლება გახარება თქვენ ოჯახს და კიდე უფრო მეტი ლამაზი აი ესეთი კონცერტები და მინდა რომ ეს ადამიანები რომ ვიცა ქართულ ფესვებს ხართ და ქართულ საქმეს აკეთებთ, მალე საქართველოსში დაბრუნებულიყავთ. მადლობა დიდი, ღმერთი ჩვენთან. გაიხარით, აბა წარმატებები.
ეხა ჩვენ გავესაუბრებით ცეკვის ანსამბლ კავკასიონის რამდენიმე წევრს, რომლებმა შემოგთავაზა ძვირფასო ტელემაყურებლებო ის შესანიშნავი ცეკვა აჭარული. ეს ბავშვები ბევრი ტურნირის გამარჯვებული არის, რომლებიც იმართება რუსეთში. კარგად მოგიხსენებათ, საქართველოშიც არიან ნამყოფი და მე მინდა მათ რამდენიმე კითხვა დაუსვა. დიდი ხანია დადიხართ ქართულ ცეკვებზე? 5 წელი დავდივარ ქართულ ცეკვებზე. 5 წელი. სახელი გვარი თქვენი? სანდრო კვარაცხელია. Да, а я кеха мерамденათაც ვიცი ქართველების გარდა სხვა ეთნიკური ჯგუფებიც არის, არა სხვა ეთნიკების. ხო. მაგრამ ძირითადად ქართველები ხო? ხო. ხანდახან. მაინტერესებს თქვენ საქართველოსშიც გიცეკვიათ, ყოფით ხართ გასტროლებზე? ხო, ვიხავი. გასტროლებზე ვარ, მაგრამ მასტერ კლასები კონდა საქართველოსზე. გასაგები. მაშინ აი მე ჩვენ ახლა ამ ანსამბლში ყავს ქართველები, მაგალითად თქვენი სახელი გვარი თქვენი? ადანაე ვიქტორია. ადანაია ვიქტორია არის ხელმძღვანელი ამ ანსამბლის. მას ცოტა უჭირს ქართული, მაგრამ ნელ-ნელა ისიც ეუფლება. აი რუსულად გვითხარით მაშინ, აი по поводу вот этого ансамбля, сколько детей у вас и там в каких городах вы выступаете, какие ребята там, а каких целях вашего ансамбля, что это вы можете сказать? Детей много, около, наверное, 50 у нас детей. По разным городам выступаем, в основном по Кавказу. В Грузию тоже иногда ездим выступать, в Кабулете на фестивале. Но в основном базируемся, выступаем в России. Детям нравится. Популярны сейчас вот в России грузинские танцы? Да, очень популярны грузинские танцы. Сейчас еще больше популярность набирают. С каждым годом больше и больше коллективов открывается в России. Большое спасибо. Ях, მეგობრებო, ეს გარკვეულწილად ქართული სული ყველგან ჩქებს და ძალიან სასიხარულოა, რომ აი ვახტანგ ჯორბენაძე ცდილობს, რომ ჩვენ ქართველებს დაეხმაროს იმაში, რომ ქართველობა არ იქნას დაკარგული. ხა, ну, ვიღაცა შეიძლება ხა ყურში ცუდად ხდება ის, რომ ბევრმა ქართული არ იცის, მაგრამ ძალიან რთულია უცხო გარემოში ყოფნა. ხა, ესენი მეოთხე, მეხუთე თაობა ქართველები არიან რუსეთში უკვე და ამიტომ კარგია, რომ ჩვენ აი ესეთი ღონისძიებები დაიგეგმოს, ხელისუფლებამ ყურადღება უნდა მიაქციოს ჩვენმა ნიქაურ ქართველობას, რომ მე მაგალითად აი კეთილიშურით შურს იქ ზოგიერთი სათვისტომოსი, როგორ ეხმარება მათ ჩვენ მეზობელი ქვეყნები და ეს არის ძალიან საგულდასაწყვეტი.